სახელი თამამისად და ძისად და წმინდისას სულისად. Დღეს როდესაც ანდრია კრიტელის კანონს კითხულობდით, კიდევ ერთხელ ამით ეკლესია გვასწავლის რა ყველაზე მთავარ სათნოებას, რომლის გარეშეც ყველაფერი ასკარგავს, სიმდაბლის სათნოებას, გვასწავლის წმინდა წერილის მიერ ამ სათნოებას. Თუ დააკვირდებოდით, როცა იკითხებოდა ყოველ დღე ანდრია კრიტელის კანონი, ფაქტობრივად წმინდა წერილის მიერ, როგორც ძველი, ისე ახალი აღთქმის მიერ, წმინდა წერილის პერსონების მიერ, მათ შორის დადებითი და უარყოფითი პერსონების მიერ, სახისმეტყველებითად გვასწავლის დიდი მღვდელმთავარი ანდრია, თუ რას ნიშნავს სინანული. ეს უაღრესად მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს ერთგვარი ეგზეგეტიკაა, ანუ განმარტებაა წმინდა წერილისა. თუ როგორ უნდა ვიკითხო წმინდა წერილი? წმინდა წერილი უნდა საკუთარ თავს, წმინდა წერილის ყოველი სიტყვა საკუთარ თავს უნდა განვუკუთვნოთ და ყოველთვის უნდა ქონდეს აი ეს განცდა: მე რას მეუნება, აი დღეს მე რას მეუნება. და თუ ესე არ გავაკეთებ, რა თქმა უნდა, წმინდა წერილი ჩემთვის არ იქნება სულიერად სარგებლის მომტანი და უბრალოდ ყველაზე უკეთეს შემთხვევაში რაღაც თეოლოგიური განათლება შეიძლება მივიღო, ეს არის და ეს. და აი ანდრია კრიტელის ეს კანონი მე მასწავლის, თუ როგორ გავითავისო წმინდა წერილი, იმიტომ რომ ანდრია კრიტელისათვის ეს სიტყვები, რომელიც მან შეადგინა, ეს მან საკუთარი თავისთვის შეადგინა. როგორც წესი, წმინდანები თავიანთ თხზულებებში, თავიანთ ნაწერებში თავის ღმერთთან ურთიერთობის, თავის გამოცდილებას გადმოგვცემენ, პირად ურთიერთობას გადმოგვცემენ და ამით გვამდიდრებენ, იმიტომ რომ ისინი ჩვენზე წინ არიან, შესაბამისად ჩვენი წინამორბედნი არიან და ჩვენთვის მიბაძვის მაგალითნი არიან. და იქ ესეთი სიტყვებიც იყო, რომ ჯვართან ღვთისმეტყველებს და წინასწარმეტყველებს ანდრია კრიტელი, ანუ რას ნიშნავს ღვთისმეტყველებს და წინასწარმეტყველებს? ანუ ღმერთის პირით გველაპარაკება. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. იქ არის ხოლმე ღმერთი, რომ პირველ ყოვლადწმინდა სამება პირველ პირში რომ საუბრობს, სამება ვარ და მრავალი სიტყვები ხა მე აღარ ჩამოვთვლი. ძალიან საინტერესოა თავად ეს ღვთისმეტყველება, სამპიროვნება, ერთარსება, ღმერთის ღვთისმეტყველება, ღმერთი, რომელიც პირველ პირში მეტყველებს ანდრიას პირით. ეს სულიწმინდისგან მიერ არის და არის ჩვენება იმისა, რომ ეს დიდებული წმინდანი წინასწარმეტყველებს, ანუ ღვთისნებას განაცხადებს. წინასწარმეტყველება, მოგეხსენებათ, ქრისტიანული გაგებით არის არა მომავალზე მარჩიელობა, არამედ ეს არის ღვთისნების განცხადება. შესაბამისად, ეს წიგნი არის წინასწარ, ანუ ღვთისნების განცხადება და ამიტომ ყოველი სიტყვა უაღრესად მნიშვნელოვანია. იქ ერთ-ერთი სიტყვა ესეთი იყო, როდესაც ჯვარცმული ავაზაკი ხმობს და ანუ ჯვარცმული ავაზაკის მიერ ანდრია ხმობს და ანდრიას მიერ ჩვენ ხმობთ და ღმერთს ველაპარაკებით. ესე იგი, ჯვარცმული ავაზაკის მაგივრად ველაპარაკებით და ყველა იმ უამრავი პერსონის მაგივრად ველაპარაკებით მივმართავთ საკუთარ სულს, აიქაც ჩანს, რომ ჩვენი ადამიანი როგორც ჰიპოსტასი, როგორც პიროვნება თავისუფალი რომ უნდა იყოს და მან უნდა ისე უნდა იყოს ჰეგემონი თავის ხორცეს და სულზეც. და მე საუბარში, ანუ ანდრიას ვბაძავ რა და მისი სიტყვებით საუბრობ და ვესაუბრები არამარტო ღმერთს, არამედ ვესაუბრები საკუთარ თავს: სულო ჩემო მივმართავ, სულო ჩემო აი ესე მოიქეცი. გახსოვთ ის ერთ-ერთი სიტყვა, ესეთი არ ვგძინავ სულო ჩემო, აი სულო ჩემო, ხო, ამას ებაძე, ამას მიემსგავსე და ასე შემდეგ. და ერთ-ერთია ეს სიტყვები, სწორედ ეს იყო, რაც დღესაც აღმოვიკითხეთ, რომ ეს მარჯნული ჯვარცმული ავაზაკი რო ხმობს, შეღაღადებს და მე როგორ, ესე იგი, ეს მის ცხონების სიტყვების ხმა და მე ჩემ თავს ვეუბნები, რომ შენ აი მარჯნული ჯვარცმული მორწმუნე ავაზაკის მდგომარეობაში გინდა რომ იყო. რა საინტერესოა, ხო, მორწმუნე ავაზაკი სიტყვათა საინტერესო წყობაა. ავაზაკი ავაზაკია, მორწმუნე მორწმუნეა და მორწმუნე ავაზაკი საერთოდ რა ფენომენია? მაგრამ აი ეს არის ქრისტიანობის სიდიადე, რომ დიახარც მორწმუნე ავაზაკი, ცოდვილი წმინდანი, მარიამ ეგვიპტელი, ხო, ცოდვილი წმინდანი, მორწმუნე ავაზაკი. და ეს ჩვენთვის არ უგეშოთ, იმიტომ რომ ჩვენ ავაზაკებიც ვართ, ცოდვილებიც ვართ, მაგრამ აი ესეა, ღმერთს ესეთები უყვარვართ და
საჭკბილო მომიძიე, ანუ ავაზაკი საებრ მორწმუნი, ავაზაკი საებრ გევედრები, ტკბილო მომიძიე. ანუ და მაცხოვნე, შენთან მამყოფე. მაგრამ ნახეთ ეს სიტყვები, ტკბილო. მე რა ვიცი რომ ტკბილია უფალი. ესე იგი, მე ჯერ ცხონებული არა ვარ, მე ჯერ გადარჩენილი არა ვარ, მე ჯერ ღვაწლში ვიმყოფები, ამას სოფელში ვარ, ბრძოლაში ვარ, დაცემა წამოდგომებში ვარ, მაგრამ თავარი ვიცი, რომ უფალი ტკბილია. და გვახსენდება უფლის სიტყვები, რომ თქვენ კი არ გამომირჩიეთ მე მოცხულებს შეუნევ, არამედ მე გამოგირჩიეთ თქვენ. ეს ეხება ყველა ადამიანს. გესმით, აი ხშირად ვამბობთ ხოლმე, რომ აი ადამიანმა თუ რწმენა დაკარგა, მან შეიძლება ეს ვეღარასოდეს იპოვოს და სამწუხაროდ ჩემ სამღვდელო მცირე პატარა პრაქტიკაში მქონია მაგალითები, როგორ კარგავენ ძალიან ხშირად გულმხურვალე ადამიანები, კეთილშობილი ადამიანები რწმენას და ყოველ შემთხვევაში დროთა საკმაოდ ხანგრძლივ, ესე იგი ხანგრძლივ მდინარებაში მას ვერ მოიპოვებენ ხოლმე. რას ნიშნავს რწმენას კარგავენ? ქვებს კი არის სრიან და ესე იგი მებრძოლი ათეისტები კი არ ხდებიან. უარს ამბობენ სულიერ ცხოვრებაზე, ქრისტეს ძიებაზე, ევქარისტიულ ცხოვრებაზე, ლოცვით ცხოვრებაზე და ასე შემდეგ. ანუ ეკლესიის წევრობაზე უარს ამბობენ. ეს არის ურწმუნოება. ეს არის ურწმუნოება. და იმიტომ რომ მიეცათ და არ გაოფთხილდნენ. ამიტომ ჩვენ რწმენა მოგვეცა როგორც ღვენი, აი უფალი კიდევ ვიმეორებ უფლის სიტყვებს. თქვათ, აი ჩემთვის გასაგებად მე რომ მეუნება, მე კი არ ვიპოვე უფალი, უფალი მეუნება, შენ კი არ მიპოვე თეოდორე, არამედ მე გიპოვე შენ. შენ კი არ მოხვედი ჩემთან, არამედ მე გამოგირჩიე შენ და ეს ეხება ყველა ქრისტიანს. და აი უფლის მოსვლა ჩვენთან და უფლის მიერ ჩვენი გამორჩევა დასტურდება აი ამ საოცარი გზნობით. ტკბილია უფალი. და ვინც ეს გამოცადა ერთხელ მაინც, მას ქრისტეს გარეშე ცხოვრება აღარ სურს, აღარ უნდა. და რა უგუნურება, როცა ადამიანი აი ამ სიტკბოებას, ამ სიდიადეს, ამ ბედნიერებას ზურგს აქცევს და რა ამე? რას აკეთებს ადამიანი? და აი ეს ანდრია კრეტელის კანონი ჩვენ გვეხმარება, იმედს გვაძლევს, რომ აი სხვა ცოდვილების გავსად, ჩვენ თავად ცოდვილები თუ ისინი ცხონდებიან, ესე იგი და თუ ისინი ღმერთს ეძებენ და ღმერთი მათ შეიწყნარებს, მეც შემიწყნარებს და მეც მაცხოვნებს და ვხვდები ერთ-ერთ უმთავრეს სიტყვის არს, შემიწყალეს. ფაქტობრივად შეიძლება ასე ვთქვათ, რომ აი მიწყალე მე ღმერთო, მიწყალე მე, ხო ეს მისდევს, ხო ეს საგალობლად, წესით ეს იგალობებოდეს უნდა. ხო მისდევს საგალობლად ყოველ მუხს და ეს ფაქტობრივად, ანუ ანდრია კრეტელის კანონი არის განმრცობილი იესოს ლოცვა. აი ხუთ სიტყვიანი იესოს ლოცვა, უფალო იესო ქრისტე შემიწყალე მე არის იგივე ანდრია კრეტელის კანონი, ოღონ განმრცობილი. და ეს რატომ არის მნიშვნელოვანი? ხშირად გვითქვავს, აი სოფრონ წმინდა სოფრონ სახაროვის სიტყვები გვითქვავს, რომ ესეთ რამეს ამბობს, რომ ლოცვა დოგმატური უნდა იყოს. ანუ რას ნიშნავს? დოგმატი არის ღვთისაგან მოცემული ჭეშმარიტება. ლოცვა ჭეშმარიტი უნდა იყოს. ანუ ლოცვის სიტყვები, რომელსაც ჩვენ წარმოვთქვავთ, უნდა იყოს ჭეშმარიტებით აღსავსე. და ამიტომ როცა ადამიანი ამბობს უფალო იესო ქრისტე, რა აზრია ამ სიტყვების თქვას, თუ არ იცის ვინ არის უფალი იესო ქრისტე? რას ნიშნავს ზეღვთისა, რას ნიშნავს განკაცებული ღმერთი და რა მოიმოქმედა მან, რა გააკეთა მან, რომ ეკლესია დაარსა, რომ ეკლესიის ორგანული ნაწილი გამხადა, რომ იგი ჩემი პურია, რომელი პურის მიღებითაც მე ზეციური მამიშვილი ხდები და ასე შემდეგ, რომლის დიდებით სულიწმინდა ღმერთი შემოდის შემში და ასე შემდეგ. აი როგორ უნდა, რას ნიშნავს ჩემთვის უფალო იესო ქრისტე, თუ მე ღვთისმეტყველება არ ვიცი? ანუ რას ნიშნავს ეს, არ ვიცი? და რას ნიშნავს შემიწყალე მე იმ შემთხვევაში, მე თუნდაც აი ეს ეკლესიის განბოძებული კონცენტრირებული სახით ამ გალობე ანდრია კრეტელის განლობებში გადმოცემული სინანულის კანონი, სინანულის კანონზე წარმოდგენა არ ამაკ. ანუ არ ვიცი რას ნიშნავს შემიწყალე, რისგან შემიწყალოს? რისგან? ცოდვისგან. და ცოდვა რა არის? და აი ცოდვა რა არის? და გაშლილი ამ ყოველდღე რას ეკითხება? ამიტომ იმისათვის რომ ჩვენ ჭეშმარიტად შევძლოთ გონიერი ლოცვა, რასაც ხშირად ვამბობთ ხოლმე, რომ გონებისმიერი ლოცვა არის ერთ-ერთი უმთავრესი პრაქტიკა მართლმადიდებელი ეკლესიისა, რომელიც
ავლენს მართლმადიდებლობის სხვა დენომინაციებთან შედარებით მართლმადიდებლობის უნიკალურობას. მართლმადიდებლობის უნიკალურობა მარტო დოგმატებში არ მდგომარეობს. მეტიც, დოგმატები მკვდარია პრაქტიკის გარეშე, ხო? ეს დოგმატები წარმოიშვა პრაქტიკიდან, ღვთის გამოცხადება და წმინდა მამათა პრაქტიკული ცხოვრება. და წმინდა მამათა პრაქტიკული ცხოვრებამ და სული წმინდასთან თანამშრომლობამ აღმოსთქვა ეს დოგმატები და მე თუ არ მაქვს პრაქტიკა, ეს აღმოთქმული დოგმატების გამეორება არაფერს არ მაძლევს. Arapes armazlebs da praktika ჭეშმარიტი პრაქტიკა ქრისტიანობისა არის ის, რაც აქ მართლმადებელ დენომინაციას რომელიც არავის არ აქვს, ეს არის ისიქაზმი, ანუ ყუდროება, ყუდროება საკუთარ გულში და გონებისმიერი ლოცვა. Და გონებისმიერი ლოცვას გულოცვის გასაღებიაო ვამბობ ხშირად იესოს ლოცვა, ოღონ იმ შემთხვევაში თუ მე მესმის რას ვამბობ. Და თუ შემიწყალი არ არის სავსე იმ საზრისით, რომელ საზრისას თუნდაც ანდრია კრეტელის კანონი მთავაზობს, არა მარტო, არამედ იმიტომ რომ უამრავი წმინდა მამა საუბრობს ცოდვებთან ბრძოლაზე, ასკეტურ ღვაწლზე და ასე შემდეგ, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ ანდრია კრეტელის კანონს ვიხსენებდი, თუ ეს არ არის, თუ ეს შემიწყალი არ არის ამით დატვირთული, იესოს ლოცვა ჩვეულებრივ მანტრად იქცევა, ყურადღების კონცენტრაციასაც მივეჩვევი გულში, სიბნელეში ჯდომასაც და ღამეწამოდგომასაც და შედეგი იქნება ნულოვანი უკეთეს შემთხვევაში, ხოლო უარეს შემთხვევაში საშნელი ხიბლი, დემონური მდგომარეობა და ადამიანი, საცოდავი ადამიანი წარმოგინე, ყველაფერს უაკეთებს, ყველაფერს და სულში ღმერთის მაგივრად ეშმაკი როყავს. აი მოციქული იყო იუდა. ყველაფერს აკეთებდა, რასაც დანარჩენი მოციქულები, სასწაულებსაც ახდენდა, მისიონერობდა, ქრისტეს ქადაგებდა. Და მის შიგნით ეშმაკი იყო. Რა საშინელებაა, ხო? Ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს სიტყვების არსი გვესმოდეს და შესაბამისი განწყობით წარმოვთქვავდეთ ამ სიტყვებს და რა თქმა უნდა ვიცოდეთ, ვინ არის იესო ქრისტე და რას ნიშნავს შემიწყალე. შემიწყალეში ყველაზე მეტად ვლინდება ამ სიტყვაში სიმდაბლე, რომელიც რაციონალურად არ განიმარტება. რამდენიც არ უნდა ვილაპარაკო თუ რა არის სიმდაბლე, ამას ვერაფერი ვერ განმარტავთ. ერთ-ერთი წმინდა მამა ამბობს, რომ ვიხილეო დიადი კარიბჭე სასოფელში შემავალი, ოღონ ვერ ვიხსენებ რომელი წმინდანი ამბობს და იმ კარიბჭეზე ეწერა საიდუმლო სიტყვა, რომლითაც ადამიანი შედის ამ კარიბჭეში. ვიწრო კარები ეგულისხმება, რომელსაც ბრავალი ეძებს და ცოტა პოულობს და იმ საიდუმლო, და ეს საიდუმლო სიტყვა ეს ეჟღერდა სიმდაბლე. გასვით არ განიმარტება ეს. ხო, ამაზე ხშირად გვითხოვს, ხო? ქრისტე ამბობს, მე ვარ ისწავლე ჩემგან, დაბალ ვარ გულითა, ხო? სიმდაბლე არის ქრისტე, აბა ქრისტე განმარტე. რამდენიც არ უნდა ილაპარაკო, ხო? ეს უბრალოდ ჩვენი არანარი სიტყვა, შეუძლებელია. ესეა და ამიტომ შესაბამისად ეს არის პრაქტიკით მისაახლებელი, პრაქტიკით უნდა მივიახლოთ ამას. ხო, და აი კიდევ ერთხელ როცა სიმდაბლეზე საუბრობ და ამ ხაზს შევხედავთ, ხო, ეს ხატი ხო რეალობას ასახავს. ხო, გახსოვთ სახარებაში. ესე იგი, კანას გალილეაში რომ მიდის და ღვინო, რა მოხდა? ხო, ღვინო შემოაკლდა. დიდი ამბავი ეხლა, ნაკლებს დალევდნენ და ნაკლებს იცეკვებდნენ. ხო, ძალიან მხიარულია, სადაც ქორწილი მხიარულია და ამბობენო ებრაელების ქორწილი ძალიან მხიარულია, სუცეკვაა და ნუ ღვინო კიდე ეს ვახარებს გულს და ხო ცოტა ნაკლებს, დიდი ამბავი რა მოხდებოდა ეხლა? ხო, და ესე იგი უფალი მივიდა ახლა იქ თავის მოწაფეებთან ერთად და რა საოცრად არის, ხო? ესე იგი დედა ეუბნება და უფალი თითქოს საყვედურს ეუბნება, რომ ჯერ ჟამი არ დამდგარ ამას. ერთ-ერთი წინასწარმეტყველებით იერუსალიმში უნდა მომხდარიყო ეს პირველი გამოცხადება მისი, რაღაც ესეთი და თა არა ესეთ ყოფით სიტუაციაში ქორწილში და გახსოვთ ხო როგორ არის, რომ თითქოს უფალი ვარ ეუბნება, ჯერ ჩემი ჟამი არ დამდგარა, მაცალე ჯერ ჩემი ჟამი არ დამდგარა და ღვთისმშობელი პასუხს არ აძლევს. მოიქ მსახურებს ეუბნება, რასაც გეტყვითო გააკეთეო და წავა. გისმით? რამხელა კადნიერებაა? და საიდან ეს კადნიერება? ეს დედობრივი კადნიერება, რომელიც არავის არ აქვს და შეუძლებელია ვინმეს ქონდეს. შეუძლებელია. ამიტომ არის აი ღვთისმშობლის მეოხება, რატომ არის დიდი? რომ ისეთი რამე შეიძლება უთხრას თავის ძეს და ღმერთს, რომელსაც ვერცერთი წმინდანი ვერ ეთყვის. ვერცერთი. და აი შვილებრივი, როგორც ადამიანის
მორჩილება და თავად როგორც ხატი სიმდაბლისა, სწორედ მასთან, თავის ყოვლადწმინდა დედასთან, ანუ ადამიანთან, ღმერთის ურთიერთობა ადამიანთან, აი მასთან ურთიერთობაში ვლინდებოდა. შეგოწიოს ყოვლადწმინდა დედა, აი ამგვარ კადმიერებაში, სიმდაბლის ამგვარ მაგალითში, რომ თავად სიმდაბლის გამო გახდა ღირსი, აი ამ დიდებულების რასაც ღვთის დედობა ქვია. Da აი სიტყვების განცდა, პირველად ის სიტყვების განცდას, როცა უფალი ქპოულობს, რატო გვიპოვა, რა საინტერესოა, რატომ იპოვა მე და ჩემს გვერდზე მყოფი ადამიანი, რომელსაც მთელი ბავშვობა ვიცნობ, მაგალითად თქვა, ჩემი რომელიმე კლასელი, ან ჩემი რომელიმე, აი რატომ ის არ იპოვა? Მე ხომ ახსოვს, თქვა, ერთად ვიზდებოდით, ერთად ვიყავით, მეგობრობდით, არაფრით გამორჩეული არ ვიყავი. პირიქით, ბევრ რაღაცაში ჩემზე უკეთესი იყო. Rato mi pova me da is rato veri pova. Ay ramrta tu amis mere me madliereba ar mekneba. Saertot razia laparagi da madliereba rato ona mkondes, icit? Me makhsos ra viqavi sanam murtsmone gavxtebodi da. Me makhsos shignit ra bedniereba mak mas shemdek rats smena momeca. Da rato momeca ar vici. Es kidev erti mizezia chveni madlierebidan gamomdinare sakutari tavis damdablebis. Da სიმდაბლეში მყოფი ადამიანი, რომც ადამიანურად შეცდეს სულიერ ცხოვრებაში, მას უფალი აუცილებლად ისევ სწორგზაზე დააყენებს. Და ჩვენ უამრავ შეცდომას უშვებთ სულიერ ცხოვრებაში, რომელიც ჩვენ თვალწინ ხშირად ასე ვლინდება იგივე სამრულო ცხოვრებაში. Და თუ ჩვენ გვექნება სიმდაბლე, ვერასოდეს ვერ მოგორევა ეშმაკი, იმიტომ რომ ყოველი შეცდომის უკან დგას დემონური ძალა. Ჩვენ გგონია ხანდახარ რომ ჩვენ გვეშლება, ჩვენ მოვიქეცით ცუდად, ჩვენ ბოროტება ჩავიდინეთ. ამ დროს მარტო ჩვენ არა ვართ, მარტონი არა ვართ, ჩვენთან ამ დროს დემონური სულია თავის ბინძური ენერგიებით. Და თუ ადამიანი სიმდაბლეში იქნება, სიმდაბლის ის ეშინია, ეშმაკს როგორც გავარვარებული ტაფის ეშინია და ქვაბის ეშინია, ქინქლას და ბუს. იმიტომ რომ სიმდაბლეში როცა არის ადამიანი, ეს მისი ადამიანური თვისება კი არ არის, იქ საღვთო ენერგია და ეს ენერგია წვავს იმ დემონურ ძალებს. სხვა გზა არა გვაქვს. სიმდაბლის გარეშე ვერ ცხონდებით, დედა ღვთისა შეგვეწია ჩვენ ამი. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღვთისა და მამის და ზიარება სული საწმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ.